შეზღუდვების მოხსნის კიდევ ერთი ეტაპი დღეიდან, ანუ 8 ივნისიდან გაიხსნა საქალაქთაშორისო ტრანსპორტი რკინიგზის გარდა. მუშაობა განაახლა სავალუტო პუნქტებმა. ხანგრძლივი ლოდინის შემდგომ შეგიძლიათ ეწვიოთ რესტორნებსა და სასტუმროებს. საგანგებო მდგომარეობის დასრულების შემდეგ რიგი შეზღუდვები კვლავ ძალაში დარჩა. დახურულ სივრცეში სავალდებულოა პირბადეების დარება, აუცილებელია სოციალური დისტანციის დაცვაც და შეზღუდულია ტაქსებით 3-ზე მეტი პირის გადაადგილება. Dreidan, საზოგადოებრივი ტრანსპორტის სარგებლობა ხელმისაწვდომი გახდა აჭარის მუნიციპალიტეტებშიც. Გარკვეული რეგულაციების დაცვა ისეთვე აუცილებელია ქობულეთის და მაღალმთიანი აჭარის მიმართულებით მგზავრობისას, როგორც ქალაქში. აკრძალულია მძღოლის გვერდით ჯდომა, პირბადის გარეშე მგზავრობა, მგზავრის ფეხსადგომით გადაყვანა. მუნიციპალიტეტებში უცვლელი დარჩა მგზავრობის საფასური. Sami tüye გაჩერებული ვარ დღეს გამოვედი სამუშაოდ. Შეზღუდვები ყარებს შესაბამისი ვაწერია არ უშვებ პირბადის გარეშე მგზავრს ფეხზეთ გამოაგზავნულია მგზავრი და წინ ძღოლიდან დაიდომა აგზავნულია. მგზავრთა რაოდენობა განსაზღვრულია. 10-10 კაცი დუშვებ ჯერ 20 კაციანი მანქანებია. Და ფასების მიმართულებით რა ხდება? ფასები იგივეა რაც. არ გაზრდილა. Არა. Ხომარი გეგმება სამომავლოდ გაზრდა? Არა მგონია. Მაგი ჩემი შემკომედაზეში არ შედის. პირბადების გარეშე არ სვამს მგზავრებს. აღჭურვილია დეზინფექციით მანქანა ყველა უნდა ჩასლის დროს, ფულის გადახდის დროს ხელები უნდა გადაივლოს და შემდეგ და ასე შემდეგ ფეხზე არ დავაყენებთ მგზავრებს, წინ არ დავსვამთ. დღეს 8 ივნისიდან ფუნქციონირება სრულად განაახლეს სასტუმროებმაც. სერვისების მიწოდება იმ განთავსების ობიექტებს შეუძლიათ, რომლებიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემულ რეკომენდაციებს აკმაყოფილებენ. სპეციალური განაცხადი უწყების ვებგვერდზე უნდა შეავსონ. რეკომენდაციების შესაბამისად სასტუმროებში ისევ დახურული რჩება სპასალონები. დღეიდან სრულად აღდგა სერვისი კაფებარებსა და რესტორნებში. კვების ობიექტების დახურულ სივრცეებში მოთხოვნები ასეთია. მაგიდებს შორის დაცული უნდა იყოს სოციალური დისტანცია. ერთ მაგიდასთან დაცხდება მხოლოდ 6 სტუმარს შეუძლია, გარდა 12 წლამდე ასაკის ბავშვისა. რესტორნებში არ დაიშვება ცოცხალი მუსიკა. წინა კვირას აღდგა ღია სივრცის მუშაობა. ეხლა შეგვიძლია რომ შიდა სივრცეშიც მივიღოთ სტუმრები. შემოსულ სტუმარს ვუტარებ თერმოსკრინინგს პირბადით მიმსახურებით. კონდიცირება არ გვაქვს, მუსიკა არ არის. რესტორანში ადამიანი მიდის გასართობად. მუსიკის მოსასმენად და შესაბამისად მუშაობაც იქნება ნაკლები. სასტუმროს შემოსასრულებთან და საზოგადოებრივ ადგილებში ყველგან განთავსებულია დეზობარიერები, სადენზინფექციო საშუალებები, სტუმრისთვის ხელმისაწვდომია პირბადეები, ანტიბაქტერიული სველი სალფეტკები და ასე შემდეგ. მაგრამ არა მხოლოდ სტუმრისთვის, არამედ თანამშრომლებისთვის. შენიშნავდით ალბათ, რომ თანამშრომლები უკვე აღჭურვილია სათანადო სპეცუნიფორმით. ისინი შესაბამისად არიან დატრენინგებული და გადამზადებული და ჩვენ უკვე მზადვართ მივიღოთ პირველი სტუმარი. დღეიდან გაიხსნა სავალუტო ჯიხურებიც გარდა პირბადის გამოყენებისა მეპატრონის მოეთხოვება მომხმარებლისთვის უზრუნველყოს სადეზინფექციო ხსნარი. გვაქვს ყველა ის საშუალება, სადეზინფექციო საშუალებები, რაც მოთხოვნა არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ვიყენებთ დეზობარიერი, გვაქვს ფულის დასამუშავებელი საშუალებები გვაქვს. ჩვენ ფულს სპეციალური ხსნარებით ვამუშავებთ, სადეზინფექციო საშუალებები გვაქვს მაგის. შეზღუდვების მოხსნის ახალ ეტაპთან დაკავშირებით გადაწყვეტილება 27 მაისს უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს მიერ იქნა მიღებული.